და როგორ შეძლებს ის, რომ მიიღოს აი ამ გამოცდილებით, რასაც ქვია ცხოვრებათა სიამოვნება, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანებმა დავივიწყეთ, რომ სიამოვნების მიღება არის ფანტასტიკური რამ, რომელიც ჩვენ მოგვცა ამ სამყარომ მისი საშუალება და ძალიან ხშირად სიამოვნებას იმას შვებით ხოლმე, რა ქვია, რაღაც თითქოს ეს სიამოვნებას რო ვიღებთ, მე რაღაც თითქოს განვიცდით რაღაცა, არ ვიცი მე, სირცხვილის გრძნობას და ასე შემდეგ. თითქოს ახლა აი ბევრი უნდა იმუშაო მე, რომ რაღაც ისე დაიმსახურო. არა. ბედნიერების და სიამოვნების უფლება ყველას გვაქვს და ეს არის ჩვენი ძალიან კარგი გამოცდილების ნაწილი ამ სამყაროში, ამიტომ სადაც არ უნდა იყოთ და რაც არ უნდა აკეთებდეთ, დიდი პატარა სამსახურის და ასე ვთქვათ პროფესიის და ის მიუხედავად განათლების, ეგ რომ არ დაივიწყოთ ბავშვობა და გქონდეთ რეალურად იმისი ბედნიერება, რომ ეს რაღაც საკუთარ თავი პირველ რიგში და არავინ მე სხვა, საკუთარი თავი ასიამოვნოთ, ეგ იქნება ძალიან კარგი ფსიქოლოგიური თვისება, რომელსაც განავითარებთ თქვენში და მე თქვენი მე მაგაზე ძალიან დიდ მადლობას გეტყვით.